წინასაარჩევნო კამპანია და პრემიერ-მინისტრობის საერთო კანდიდატი გაერთიანებული ოპოზიცია კონსულტაციებს მართავს. გზავრობა წესების დაცვის გარეშე, რა ხდება საზოგადოებრივ ტრანსპორტში, რატომ ვერ ხერხდება რეგულაციების დაცვა და მგზავრთა ნაკადის გაკონტროლება. Საღამოშტობის ეთერშია მთავარი ექვსზე მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. პენსიონერები, რომლებიც ლიბერთი ბანკში პენსიის ასაღებად მივიდნენ, ბევრად ნაკლები თანხა დახვდათ. მიუხედავად იმისა, რომ კორონავირუსის გამო ქვეყანაში დაწესებული სამთვიანი საშეღავათო პერიოდი ჯერ არ გასულა, მათ ვისაც პენსია წინასწარ ჰქონდა აღებული, დღეს სულ სხვა რეალობის წინაშე აღმოჩნდნენ. პენსიონერებმა არ იციან, რატომ დააკლეს თანხა და რა დაანგარიშებით. ნინა მაჩაბელი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. COVID-19-ის მიერ შექმნილი კრიზისიდან გამომდინარე ხელისუფლებამ პენსიონერებს მისცა პირობა, რომ 3 თვის განმავლობაში ისინი აიღებდნენ სულ თანხას და წინასწარ აღებულ პენსიებთან დაკავშირებით არ ჩამოაჭრიდა საპროცენტო განაკვეთ, თუმცა ეს თვე არის მესამე თვე საშეღავათო პერიოდის და ბანკში მისულ მოქალაქეებს დღეს აიღეს უფრო ნაკლები თანხა 175 ლარი, ვიდრე მათ 2 თვის განმავლობაში ერიცხებოდათ. მათთვის ამ დრომდე არავის განუმარტავს ის თუ რატომ მოხდა ეს და რატომ ვერ აიღეს სრულად საპენსიო თანხა. მამაჩემ იღებდა, ჩამონაჭერი აჭრიდა. 2 თვე ხო ზედიზედ იყო დახმარება რაღაცა. ხო არ აჭრიდნენ და არ ვიცი ახლა აგი არ ავიღე 172 აიცავი. და რამდენ წელოდება? 240 პენსია აქვს წესი. ჯომისა და ამის ვეტერანია მამაჩემი და აბა ახლა ეს ავიღე. და ეხლა რამდენი აიღეთ? აი 170 ლარი. და რატომ აიღეთ? არ ვიცი, აი ახლა უნდა გავაკვიო. ჩამოვიყვან 3 თვის განმავლობაში ჩვეულებრივ 240 ლარი. კი, უნდა ამიღო. ხო მესამე თვეა არა უკვე. აბა ახლა ეს ავიღე. ეხლა 220 ლარი დაგერიცხათ? არ დამერიცხა. 60 არ ვიცი. და შევამოწო. ამ 3 თვიანი პერიოდის განმავლობაში 220 ლარი იღებდით ჩვეულებრივად? მესამე თვეა და არ ამიღია 220 ლარი. და ეხლა რამდენი არის ბარათი? 172-ო. მას შემდეგ, რაც ეს ფაქტი გახდა ჩვენთვის ცნობილი, ბუნებრივია დავუკავშირდით ლიბერთი ბანკს, ამ დრომდე მათ განცხადება არ გაუკეთებიათ და იმ შემთხვევაში თუ გააკეთებენ განცხადებას, ჩვენ ამ განცხადებას და უფრო მეტ დეტალს მოგიყვებით მთავარ გამოშვებაში. მადლობა ნინა მაჩაბელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გაერთიანებული ოპოზიცია პრემიერ-მინისტრობის საერთო კანდიდატზე კონსულტაციებს მართავს. გაერთიანებაში შემავალი პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები სავარაუდო კანდიდატის ვინაობას არ ასახელებენ, თუმცა ამბობენ, რომ ამ პოზიციაზე გიორგი ვაშაძეს არ განიხილავენ. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ წინასაარჩევნო კამპანია უკვე დაიწყეს და პრემიერის კანდიდატის ვინაობაც მალე გახდება ცნობილი. ოპოზიციური კონსულტაციების შესახებ ნინო გაზდელიანი განაგრძობს პირდაპირ ეთერში საუბარს. გისმენთ ნინო. ქეთი, გაერთიანებულ ოპოზიციაში შემავალი პარტიების წარმომადგენლები, რომლებიც დღევანდელ შეხვედრას ესწრებოდნენ, ცალსახად აცხადებენ, რომ გიორგი ვაშაძე არ განიხილება პრემიერ-მინისტრობის შესაძლო კანდიდატად და ასევე ამბობენ, რომ იმ შემთხვევაშიც კი თუ რომელიმე პარტიამ ამ გაერთიანებულ ოპოზიციაში შემავალმა დაუჭირა მხარი, ეს არ იქნება საკმარისი, ვინაიდან საჭიროა საერთო კონსენსუსი და ამისათვის და მათ ყველამ ერთხმად განაცხადა, რომ ამ ეტაპზე საერთოდ არ მსჯელობენ, რომ გიორგი ვაშაძე შესაძლოა იყოს კანდიდატი. ნაციონალურ მოძრაობაში გიორგი ვაშაძის კანდიდატურა პრემიერის პოსტზე არც განიხილებოდა, არც განიხილება და არც მომავალში იქნება განხილული. არ განხილულა, არც დღეს განხილულა, არც აქამდე განიხილებოდა და რამდენადაც არ განიხილება. ნებისმიერ პოლიტიკურ სუბიექტს შეიძლება ჰქონდეს ამბიცია პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად, მაგრამ უნდა ვიყოთ რეალისტები და ჩვენ ეროვნული დემოკრატები ამ ერთობაში დაუჭერთ ხაზს იმ კანდიდატს, რომელიც იქნება რეალისტური და გაორიენტირებული გამარჯვებისათვის. გიორგი ვაშაძე ეგეთ არ მივიცემ. პრემიერობის კანდიდატზე ლაპარაკი არ ყოფილა. მე არ ვიცი რატომ მოგივიდათ ეს აზრი. გაერთიანებული ოპოზიცია დღეს ძალაერთობაშია ლაპარაკობს 30 გეოგრაფიაზე ან 73 გეოგრაფიაზე ამ მიმართულებით. გარწმუნებთ რომ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატურაზე ლაპარაკი არ არის. ჩვენ ასევე გვეყოლება ერთიანი საერთო პრემიერობის კანდიდატი. ამას მე გარანტირებულად გეუბნებით, რომ გაერთიანებული ოპოზიციას ძალაერთობაშია ეყოლება ერთიანი საერთო პრემიერობის კანდიდატი, მაგრამ ეს არ იქნება
გიორგი ვაშაძის კანდიდატურა ამ პოზიციაზე არ განიხილება. მე რამდენადაც მახსოვს ქალბატონმა თაკო ჩარკვიანმა თავისი პირადი აზრი გააჟღერა და შემდეგ ეს თქვა კიდევაც ხმამაღლა რომ ეს არის მისი პირადი აზრი. არ ყოფილა არც ერთხელ განხილვა გიორგი ვაშაძის როგორც პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის შესაბამისად ამაზე მსჯელობა საერთოდ არ ყოფილა. არათუ გიორგი ვაშაძეზე არავიზე ყოფილა ჯერჯერობით მსჯელობა. ჩვენ ამ საკითხზე შევჯერდებით, აუცილებლად რაღაცაზე ჩამოვყალიბდებით და საუკეთესო ვარიანტს შევთავაზებთ ჩვენ სამომრჩეველს. ძალა ერთობაშია ფორმატში არ ყოფილა განხილვა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის, არ ყოფილა განხილვა გიორგი ვაშაძის კანდიდატურის. ძალა ერთობაშია წარდგება ერთიანი კანდიდატით, ეს იქნება მსჯელობის საკითხი. გიორგი ვაშაძის კანდიდატურა არ განიხილება ძალა ერთობაში. პრემიერ-მინისტრის წარდგენა ხდება იმ ფორმატში, როდესაც ხდება კონსენსუსის გზით. ნაციონალურმა მოძრაობამ დააფიქსირა თავის უკეთრე პოზიცია, რომ ის არ უჭერს მხარს, აქედან გამომდინარე კონსენსუსი თუ მიღწეული არ იქნება, ერთიანი კანდიდატი წარდგენილი ვერ იქნება. სულ ცოტა ხნის წინ განმარტება გააკეთა თაკო ჩარკვიანმაც, რომლის ინიციატივაც იყო ერთ-ერთ შეხვედრაზე გაერთიანებული ოპოზიციის, რომ არ იქნებოდა ურიგო გიორგი ვაშაძის კანდიდატურაზე, რომ ემსჯელათ ოპოზიციას ამ გაერთიანებული ოპოზიციის ფორმატში. მისი თქმით, ცოტა გაუგებარია, როდესაც პარტიების წარმომადგენლები ასე გადაჭრით ამბობენ, რომ გიორგი ვაშაძის კანდიდატურა არც განიხილებოდა და არც მომავალში არ განიხილება. მან კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ ვაშაძე არის რეფორმატორი და მართლაც კარგი კანდიდატი იქნებოდა პრემიერ-მინისტრობის პოსტზე. ერთი კვირის წინ ერთ-ერთ ეთერში აბსოლუტურად ცეთი უწყინარი საუბრის დროს ჩემი აზრი გამოვტყვი, რომელსაც ეხლაც იგივე აზრზე ვარ და შევეცდები მაქსიმალურად რომ კოლეგები ჩემი დავარწმუნო რომ პროცესისთვის კარგია ჩემი აზრი, მოეწონებათ, გავა ძალიან კარგი არა, ალტერნატივა იქნება უკეთესი, გაუმარჯოს უკეთეს ალტერნატივას იმ პროცესისთვის, რომელიც გადასარჩენია, იმიტომ რომ ძალიან მინდა რომ ივანიშვილის წისქვილზე არ დავასხათ წყალი და ბიპოლარული არ აღმოჩნდეს ისევ. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას, რომელიც გაერთიანებული ოპოზიციის ფორმატში გაიმართა, როგორც განაცხადეს მისი დასრულების შემდეგ, მთავარი საკითხი იყო ოპოზიციის სტრატეგია, როგორც გაერთიანებული ოპოზიციის ფარგლებში, ასევე იმ ფორმატში, რომელიც იმართება ხოლმე ლეიბორისტული პარტიის ოფისში და ამ ეტაპზე მთავარი არის, რომ ეს პარტიები შეჯერდნენ საერთო კანდიდატებზე მაჟორიტარებთან დაკავშირებით. კონკრეტულ გადაწყვეტილებებს გამოაცხადეთ უახლოეს მომავალში, ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ შევჯერდეთ ჩვენი ფორმატზე, თუ როგორი იქნება სტრატეგია მთლიანად ოპოზიციის, ანუ ეს იქნება მაჟორიტარულ ოლქებში ოპოზიცია დააყენებს ერთიან კანდიდატებს, თუ იქნება მეორე ტურში მხარდაჭერილი კანდიდატები, ორივე ასე ვთქვათ, ფორმატს გააჩნია თავისი პლუსებით და თავისი მინუსებით, ასე რომ ეს საკითხები არის განსახილველი მთლიანად ოპოზიციაში და მათ შორის ამ ფორმატშიც, რომელიც უკვე წელიწადზე მეტია ფუნქციონირებს, გაერთიანებული ოპოზიცია ძალა ერთობაშია, ამიტომ ეს საკითხები არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც უახლოეს მომავალში გადაწყდება. ჩვენ მუშაობთ ველზე და მუშაობთ შტაბებში, ვაყალიბებთ გაკეთებულ ჩვენს რესურსებს ვაძლიერებთ. ეს არის ჩვენი ყოველდღიური სამუშაო რეჟიმი, არაფერი განსაკუთრებული თქვა ამასთან დაკავშირებით არ ხდება. მინდა გითხრათ, რომ მზადყოფნაში ვარ, ჩვენი ამოცანა არის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა ბეძინა ივანიშვილი ჩამომაშოროთ ხელისუფლებას ყველა ფრონტზე, ყველა ადგილზე ძალა ერთობაშია იბრძოლებს მხოლოდ გამარჯვებისთვის და პირველი ადგილისთვის, იმიტომ ჩვენ გვაქვს ამბიცია მოვიდეთ ხელისუფლებაში. ჩვენი წესდებით, რომელსაც მოვაწოდეთ ხელი ძალა ერთობაშიას ფორმატში, ყველა პარტიის ლიდერი შეიძლება განხილული იყოს მაჟორიტარულ კანდიდატად, მაგრამ ეს დამოკიდებული არის შტაბურ გარკვეულ მუშაობაზე, გარკვეულ საარჩევნო სტრატეგიაზე. ამ ეტაპზე ცალსახად შემიძლია გითხრათ, რომ ნებისმიერი პარტიის ლიდერი შეიძლება განხილული იქნას ძალა ერთობაშია ფორმატში მაჟორიტარ კანდიდატად. ვინ იქნებიან ოპოზიციის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები, ეს საკითხი ჯერჯერობით ღიად რჩება და კონსულტაციები კვლავ მიმდინარეობს, რაც შეეხება წარდგებიან თუ არა, მაგალითად ერთიანი პროპორციული სიით, გაერთიანებული ოპოზიციის პარტიები ამბობენ, რომ სავარაუდოდ ყველას ექნება საერთო ცალ-ცალკე სია. პარალელურად დღეს შეხვედრის შემდეგ გაერთიანებული ოპოზიციის შემავალმა პარტიებმა განაცხადეს, რომ მიმდინარეობს კონსულტაციები და ლაპარაკებები სხვა ოპოზიციურ პარტიებთან დაკავშირებით ამ გაერთიანების გაფართოებაზე და ასე რომ არ გამორიცხავენ რომ სხვა პარტიები შეუერთდნენ უკვე გაერთიანებულ ოპოზიციას. მადლობა ნინო გაზელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში ოპოზიციის კონსულტაციებზე.
საკონსტიტუციო ცვლილებები ოპოზიციას სჭირდება, აცხადებს იუსტიციის მინისტრი, რომელიც ოპონენტებს მოუწოდებს თავად შეასრულონ 8 მარტის შეთანხმება და მხარი დაუჭირონ საარჩევნო კანონში შესატან ცვლილებებს. წულუკიანი ამბობს, რომ ეს შეთანხმების ნაწილია. მმართველ გუნდში ოპონენტებს პოლიტიკურ სპეკულაციებში ადანაშაულებენ და აცხადებენ, რომ ოპოზიცია საარჩევნო ცვლილებების ჩავარდნისთვის საბაბად იყენებს გიორგი რურუას საკითხს, რადგან არჩევნებში მოგების იმედი არ აქვთ. ეს არის ის ცვლილებები, რომელიც ჩვენ არ გვჭირდება, ეს არის ცვლილებები, რომელიც სჭირდება ოპოზიციას და შეთანხმებისამებრ ჩვენ ამ ცვლილებებს გავატარებთ სიცოცხლეში, თუ კი ოპოზიცია გულისხმობ ერთ ან მეტ კონკრეტულ ძალას, რომელიც ამბობს კიდევ კვლავ, რომ 8 მარტის შეთანხმება არ სრულდებაო, არ მისცემს ხმას ამ ცვლილებებს, ეს იქნება მხოლოდ საბაბი იმისა, რომ ჩაშალონ ეს რეფორმა, რომელიც რეალურად მათივე მოთხოვნით და მათივე ინიციატივით ტარდება და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომელიც მათთვისვე არის საჭირო იმისათვის, რომ ეგებ როგორმე მოხდნენ პარლამენტში. რაც შეეხება იმას, თუ ვის აწყობს ეს ცვლილებები, მათემატიკურად აწყობს ბუნებრივია ოპოზიციას, გამომდინარე იქიდან, რომ ამ ცვლილებების საფუძველზე ისინი მიიღებენ მეტ მანდატს პარლამენტში, ვიდრე მიიღებდნენ 77-73-ის პირობებში. რო არის საბაბი, მიზეზი არის ის, რომ ისინი არჩევნებში ვერ ხედავენ აზრს, გამომდინარე იქიდან, რომ ერთი არის 12%-იანი პარტია, მეორე არის 3%-იანი პოლიტიკური პარტია. ასეთ პირობებში ბუნებრივია მათთვის აზრი დაკარგა არჩევნებმა. ეს არის სპეკულაცია, ერთადერთი ორი ვალდებულება ავიღეთ ჩვენ ამ შეთანხმების საფუძველზე. ერთი გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ხარი უნდა დავუჭიროთ ყველა საკონსტიტუციო ცვლილებებს და მეორე გულისხმობს იმას, რომ არავინ არ უნდა განახორციელოს მართლმსაჯულების არასათანადო პოლიტიზება. ოპოზიცია კი პოლიტპატიმარ გიორგი რურუას გათავისუფლების გარეშე საკონსტიტუციო ცვლილებების მხარდაჭერას არ აპირებს. ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ლიდერები კიდევ ერთხელ მოუწოდებენ ხელისუფლებას შეასრულოს შეთანხმება და გაათავისუფლოს მთავარი ოპოზიციური არხის დამფუძნებელი. საკონსტიტუციო ცვლილებების პირველი სხდომა 4 ივნისს ჩატარდება, ქვეყნის მთავარ კანონში ცვლილებები კი ივნისის ბოლოს უნდა შევიდეს. ელემენტარული ნაბიჯი არის გადასადგმელი. გიორგი რურუას განთავისუფლება. ამის შემდეგ ჩვენ რა თქმა უნდა მივიღებთ მონაწილეობას ყველა პროცესში, განხილვებში, მათ შორის საპარლამენტო განხილვებში. ასევე მივცემთ ხმას კენჭისყრისას. მაგრამ სანამ არ შესრულდება შეთანხმების ორივე ნაწილი, ჩვენ საკონსტიტუციო პროცესში არ მივიღებთ მონაწილეობას. ევროპულ საქართველოს და მთლიანად ოპოზიციას კი არა, ქვეყანას სჭირდება ნორმალიზაცია და შედარებით მაინც ცივილიზებული საარჩევნო კამპანია და დამშვიდება. ეს არის რაც სჭირდება ქვეყანას. და თუ შეთანხმების შესრულებას არ აპირებენ, ან არ შეასრულებს ივანიშვილის შეთანხმებას, რაც დადო საზოგადოების და საქართველოს მეგობრობის წინაშე, არ გამოუშვებს პოლიტპატიმარს, მაშინ თუ უნდა ნურც მიცემენ ხმას იმ საკონსტიტუციოებას და ვნახოთ როგორ დამთავრდება ეს ყველაფერი. თეატროლოგიანი იმას მართალს ამბობს, რომ მართლა არ სჭირდება ამ ხელისუფლებას ეს კანონპროექტი, იმიტომ რომ მათთვის მთავარი არის არა ქვეყნის ინტერესები, არამედ ხელისუფლებაში რაც შეიძლება დიდხანს დარჩენის ინტერესი, ხოლო მათთვის ხელისუფლებაში დარჩენის და მაქსიმალური უმრავლესობის მიღების გარანტია არის სწორედ კანონი იმ რედაქციით, რომელიც დღეს მოქმედებს. უბრალოდ ხელისუფლებას უნდა ესმოდეს, რომ თუ ის ჩააგდებს ამ კანონპროექტს, ეს ძალიან ძვირი დაუჭდება როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. ხელისუფლებას კიდევ ერთხელ მიმართავ ძალიან მკაფიოდ. მან შეასრულოს თავისი წილი ვალდებულება ცვლილებებთან დაკავშირებით, ან უზრუნველყოს 93 ხმა, იმდენი რამდენიც უმრავლესობაში ყავს და დანარჩენი ხმების მოგროვებაზე როგორმე ოპოზიცია თავად ვიზრუნებთ. ოპოზიციაში შეიძლება იყოს განსხვავებული პოზიციები ამ თემაზეც, მაგრამ ოპოზიცია ამ პროცესში ვახერხებდით ქვეყნისთვის საჭირო გადაწყვეტილებების მიღებას. ასე იქნება საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით. და დღის მთავარ პოლიტიკურ თემებზე საუბარი უკვე გაგრძელდება დღის სტუმრებთან ერთად. ვინ იქნებიან დღეს სტუმრები, ამას ნათია გოგსაძე თავად გვეტყვის. კიდევ ერთხელ მოგესალმები, ნათია გისმენ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ქეთი, როგორი იქნება ოპოზიციური სტრატეგია, ეყოლება თუ არა საერთო მაჟორიტარული კანდიდატები პოლიტიკურ პარტიებს და ასევე საიდან დაიწყო საუბარი იმის შესახებ, რომ გიორგი ვაშაძე შეიძლებოდა ყოფილიყო პრემიერობის კანდიდატი გაერთიანებული ოპოზიციისთვის, რაც ფიქრობენ ამაზე პოლიტიკური პარტიები.
რას ფიქრობს თავად გიორგი ვაშაძე და სხვები ამის შესახებ ჩვენ ვისაუბრებთ ზალ დუმაშულთან, დავით ბერძენიშვილთან და მურმან დუმბაძესთან ერთად. დაგველოდეთ წინ საინტერესო დისკუსია გველის. მადლობა, წარმატებულ ეთერს გისურვებ. ნათია გოგსაძე დღის სტუმრებთან ერთად შემოგვიერთდება უკვე მთავარის გამოშვების დასრულების შემდეგ. თია წულუკიანი მედიის წინაშე პირველად გამოჩნდა მას შემდეგ, რაც პრემიერმა პარლამენტში მისი დაწინაურება დაანონსა. შესაძლოა თუ არა ის ქართული ოცნების სიის ლიდერი იყოს. იუსტიციის მინისტრი ამბობს, რომ ვინ სად დადგება საარჩევნო კამპანიაში, ამას ყველა მალე ვნახავთ. მე ვფიქრობ, რომ პრემიერ-მინისტრის ეს რეპლიკა, პასუხი იყო იმ არც ვიცი რა დავარქვა. იმ აბსოლუტურად ოდიოზურ პოლიტიკოსად ქცეული ადამიანის კივილზე, რომელიც ჩვენ ყველამ ერთად ვიღილით პარლამენტში და არ მგონია, რომ ამის უკან რაიმე ტიპის რეალური, ასე ვთქვათ, გეგმები იდგეს. სია თუ არა, პარლამენტი თუ არა, დაველოდოთ მოვლენების განვითარებას და რა თქმა უნდა ყველანი დავინახავთ, ვინსად დადგება იმ საარჩევნო კამპანიაში, რომელიც ჩვენ ყველას გვაქვს წინ. დღესდღეობით ჩვენ ვგეგმავთ მხოლოდ სტრატეგიულ ცვლილებებს COVID-თან ბრძოლის შესახებ და არანაირ სამთავრობო ცვლილებებზე გუნდში მსჯელობა არ მიმდინარეობს. მე პოლიტიკაში ვიყავი 1994 წლიდან 2004 წლის თებერვლამდე, როდესაც დავტოვე პოსტი. მეორედ ამის გარკვეულად შემოთავაზება იყო 2012-ში. და იცით რომ ამდენად მე არ გიმალავ ჩემ ასაკს 69 წლისა ვარ. ჩემთვის ეს ყველაფერი უკვე განვლილი გზაა, დამთავრებულია. ჩემი ნებისმიერი პოლიტიკური ნაბიჯი. არავითარი სურვილი არ მაქვს მე პოლიტიკაში დაბრუნების. ერთი და იგივე მდინარეში არ შედიან სამჯერ. წმინდა სინოდმა შესაძლოა მეუფე პეტრე ეკლესიიდან საერთოდ განკვეთოს. სინოდი დიდი კრებისთვის ემზადება. კონკრეტული თარიღი უცნობია, თუმცა შემადგენლობა მეუფე პეტრესთვის საბოლოო ვერდიქტზე გადაწყვეტილებას მიიღებს. მღვდელმთავრები ამბობენ, რომ თუ მეუფე პეტრეს მიერ საეკლესიო კანონმდებლობის დარღვევის ფაქტი დადასტურდა, სინოდი შესაბამის გადაწყვეტილებას გამოიტანს. მათი თქმით, მეუფე პეტრე და სხვა სასულიერო პირებით საკუთარ თავს არასათანადო ქმედებით თავად სჯიან. ეკლესიას აქვს თავის სამართალი. სამართლის კოდექსი რასაც დაადგენს, ის იქნება სამართალი ჩვენი საეკლესიო. აქ ხარ დაუჭერ, არ დაუჭერ, ეს არჩევანი არ არსებობს. არსებობს სამართალი, თუ იმ სამართლით დადგინდა, რომ დამნაშავეა, შესაბამისად კანონებით, საეკლესიო კანონებით განისჯება. ეს კანონები შემოგონილი არ არის. აი ეს კანონები შიდა სოფლოკრების დადგენილია. ამ გადასახედიდან მეუფემ გაიჩება ამ საეკლესიო. უნდა განვიხილოთ რა ქმედებები აქვს, მაგ ისეთი რომ იყოს გასახილველი. ამ გადასახედიდან და ამოცანებით. აი მე არ ეს გადასახედი არ მაქვს. რასაც ამბობს, აი რა ქმედებების განხორციელება. რა განხორციელდა. მას ურჩიეს რომ ცოტა ხანი განმარტოდი მონასტერში და დამშვიდი და დადე გონს მოეგი. მეტი არაფერი და დამშვიდ ეგ მას კითხეთ, მე არ ვიცი. დღეს საუბრობთ წესიერ თემებზე რა. ასეთ ეხა ცუდ თემებზე არ საუბრობთ. ცუდი რას შეგულისხმება? ვიდრე შესაძლოა განყენება მოხდეს პეტრე საავასი. ეს სინოდის ჩვენ დღეს საუბრობთ ადამიანებზე. დაელოდეთ სინოდს რა და ყველაფერს ნახავდეთ. წინა სინოდზე აი იმის წინა სინოდზე რომ შევდიოდი. ხომ გადასცემდნენ ჩემზე რომ მეუფე იაკობის საკითხი უნდა დაისვასო და მე სამართლიანად მივიღე, რას მივიღე, ხო? მაგრამ ვიზეც არ ფიქრობდნენ, ხომ ხედავთ? იმას რა დაემართა, რა ფორმით გამოვიდა გარეთაც. რომანტრიეს დასჭაციგება. მაგენი თავს თვითონ ისჯიან, თორე ღმერთი კი არაში, სარჩენ არაში. სინოდის ხდომაზე მეუფე პეტრეს საკითხი თუ დადგება. ამ საკითხთან დაკავშირებით თქვენ უნდა მიმართოთ პრესენს უნდა მიმართოთ. ასეთი გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ აი ესეთ საკითხებზე კონკრეტულ რაც დღესასწაულს არ ეხება, უნდა მიმართოთ პრესენს. და თქვენ თუ დაუშვათ, ხალხის დამსახურების საბოლოო ჩეჩერების საკითხი. ყველაფერზე პრესენს უნდა მიმართოთ. აი ჩვენი პოზიცია არის ერთიანი, ეკლესიის პოზიცია და
ეკლესიის პოზიცია არის ერთიანი და მიმართეთ პრესს. მთავარი არხისთვის ცნობილია, რომ მღვდელმთავრების განხილვის თემა ბოდბელი ეპისკოპოსის ბოლოდროინდელი განცხადებები და საჯარო აქტიურობაც იქნება. უმაღლესი იერარქები მეუფე იაკობ სავარაუდოდ გაფრთხილებას მისცემენ. არ არის გამორისული სინოდის ხტომაზე მღვდელ მონაზონი ანდრიას სარიას დასჯის საკითხიც განიხილონ. ყოფილი მღვდელმსახური მამა ანდრიას სარიას აზრით სინოდის მსგავსი გადაწყვეტილებები უკანონობაა. ნებისმიერი გადაწყვეტილება რაც უკავშირდება მეუფე პეტრეს თუ ნებისმიერ სხვა სასულიერო პირს, რომელიც მას ამოიღებს, ეს იქნება უკანონობა, იმიტომ რომ სამჟელო არის რაზეც ისინი, ესე ვთქვათ, კითხვებს სვავენ და არა ის, რომ ამ კითხვების გაუქმებას ცდილობდნენ და ადამიანების მოცილებას. ამით პრობლემა არ მოგვარდება, უფრო მეტად პრობლემა გაიზარდება. სასულიერო პირები იმიტომ არიან დღეს ჩუმად, რომ იმედი აქვთ, რომ სინოდი კიდევ ერთხელ გადასინჯავს თავის, ესე ვთქვათ, უკანონო გადაწყვეტილებებს და ბოლოს აი მამა ათინოგენის გამოჩენაც ერთ-ერთი სასულიერო პირის, რომელმაც ფაქტობრივად ვერ დაიტია ამდენი უკანონობა, კიდევ ერთხელ იმედი ქონდა მას სინოდი იმსჯელებდა, აფეთქდა და აგერ გუშინ მივიღეთ ერთი სასულიერო პირი. და პრობლემა, რომელიც შესაძლოა კიდევ უფრო მასშტაბურ პრობლემაში გადაიზარდოს და ქვეყანაში ეპიდემიის თავიდან გავრცელებას შეუწყოს ხელი. ხალხმრავლობა საზოგადოებრივ ტრანსპორტში, გადატვირთული ავტობუსები და მიკროავტობუსები და მოქალაქეები, რომლებიც წესებს არ იცავენ. ვის ეკისრება პასუხისმგებლობა ქალაქში შექმნილ ვითარებაზე? რატომ ვერ ხერხდება მგზავრთა კონტროლი და როგორ უნდა მოხდეს რეგულაციების დაცვა? ამ კითხვით ჟანა აკოფაშვილმა დღეს ექსპერტებს მიმართა და ახლა ის ჩვენ გვიერთდება პირდაპირ ეთერში. ჟანა, რაში ხედავენ სპეციალისტები გამოსავალს? საზოგადოებრივ ტრანსპორტში არსებულ მდგომარეობას აფასებენ ექსპერტები. მათი თქმით, მდგომარეობა მართლაც არის სავალალო. ის რეკომენდაციები კი, რომელსაც ევროკავშირის ქვეყნები ეყრდნობიან, საქართველოში არც ერთი მათგანი არ არის გათვალისწინებული. მათივე თქმით, თბილისის მერიამ ერთადერთი მხოლოდ მოუწოდა მოსახლეობას, რომ მათ პირბადის თანხლებით უნდა ემგზავრათ, თუმცა მას თავად მოსახლეობის დასაცავად სხვა უფრო ეფექტური რეკომენდაციები არ გაუთვალისწინებია. თითქმის ყველა ეთერიდან მოუწოდეთ თბილისის მერიას, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღდგენისთანავე შეეცვალათ მიდგომა და პოლიტიკა და განსაკუთრებით პიკის საათში მინიმუმამდე შეეცირებინათ ინტერვალი მარშრუტებს შორის, როგორც ავტობუსების შემთხვევაში, ასევე მეტროპოლიტენში, რომ განსაკუთრებით პიკის საათში აი სიმჭიდროვის კოეფიციენტი შემცირებულიყო და ნაკლები ყოფილიყო რისკები ვირუსის გავრცელების და ზოგადად საშიშროება. თუმცა ნაცვლად ამისა თბილისის მერიამ საპირისპიროდ გააკეთა, ანუ გაზარდა უფრო ინტერვალი, როგორც მეტროპოლიტენში, ასევე ავტობუსებში და თავიდან ბოლომდე მივიღეთ კატასტროფული მდგომარეობა, განსაკუთრებით პიკის საათში. მთავარი რეკომენდაცია, რომ დატვირთულობა ავტობუსების და საზოგადოებრივ ტრანსპორტს არ აჭარბებდეს 50%-ს, აი ეს არ არის შესრულებული. როგორ შეიძლებოდა ამის გაკეთება? რა თქმა უნდა, უნდა გაეზარდათ ავტობუსების რაოდენობა. 3 თვის განმავლობაში იყო იმედი, რომ იმას მაინც გააკეთებდა დედაქალაქის მერია, რომ მძღოლი იქნებოდა იზოლირებული კაბინის საშუალებით და დღეს ჩვენი მძღოლები მუშაობენ საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად. და მთავარი რეკომენდაცია, რომ მგზავრის დამხმარე პერსონალი, აი ესეთი სამსახური შეექმნათ, იმიტომ რომ ეს არის უკვე საერთაშორისო გამოცდილება, რომელიც ახსენებს მგზავრებს ახალი წესების დაცვის შესახებ. ექსპერტები ამბობენ, რომ საზოგადოებრივ ტრანსპორტში არსებული მდგომარეობა არ შეესაბამება პანდემიასთან ბრძოლის მეთოდებს. მათივე ვარაუდით, იმ შემთხვევაში, თუ დედაქალაქის მერია მგზავრებს უსაფრთხოდ არ გადაიყვანს, შესაძლოა ქვეყანაში მდგომარეობა კიდევ უფრო გართულდეს. მადლობა, ჟანა აკოფაშვილი იყო. კორონავირუსის გახშირებული ფაქტების მიუხედავად, საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება ყოველგვარი წესების დაცვის გარეშე ხდება. მოქალაქეების სპეციალისტების რეკომენდაციებს მაინც არ ითვალისწინებენ. ისინი პირბადეების გარეშე მგზავრობენ და არც სოციალურ დისტანციას იცავენ. საზოგადოებრივ ტრანსპორტში არ კონტროლდება მგზავრთა ნაკადიც. მინდა იცავს ეთი ადგილი ყოველდღე და ნახე. მიტყუებულები არიან სულ ესვანესა. აი 39-46 როგორ დაიცავენ, ნახევარ ფეხზე დგას. პირბადე თუ უკეთიათ? ზოგს უკეთია, ზოგს არ უკეთია. დღესაც ვიყავი მეტროში და რა ზოგი ისე არის რა, არ აინტერესებს. ზოგს უკეთია პირბადე, ზოგს არ უკეთია და
ჩემი განმოსაყიდიდან მაინც არიცავენ იმ წესებს, რაც კანონისგან არის წამოღებული. არ არის დასული ჩემი აზრით ყოველწესი. დისტანცია პირბადა ზოგადად ყველას უკეთია, მაგრამ დისტანცია დასული არ არის. პირბადის წესები. ანუ ბევრი ადამიანია სატრანსპორტო საშუალებებში, ვიდრე უნდა იყოს. პირბადის წესები ანუ ზოგიერთს კი, ზოგიერთს არა. დისტანციასთან დაკავშირებით დისტანცია 2 მეტრიანს ვერ იცავენ, ვერ ვიცავთ. პირბადის წესებს თუ იცავენ? ძირითადად სწორად ეგეთი. ზოგიერთს აქვს ნიკაპშკემოთ, მაგრამ საბურთალოს შესაძლო ეპიდაფეთქების ახალი კერა გახდეს. ნუცუბიძის მეორე მიკრორაიონში დევნილთა დასახლებაში ტერიტორიას პოლიცია აკონტროლებს. კორპუსი, სადაც ვირუსის პირველ წყარო, ექიმი ცხოვრობს ჩაკეტილი. ადგილობრივებს ტერიტორიის დატოვება მკაცრად ეკრძალებათ. ისინი კურიერის დაქირავებას ითხოვენ, რომ აუცილებელი ნივთების შესაძენად გარეთ გასვლა არ მოუწიოთ. ეგრეთ წოდებული საბურთალოს კლასტერი დღეს ისევ გაიზარდა, ინფიცირებულთა რაოდენობა 23-ია, გამოვლენილია მათთან კონტაქტში მყოფი 103 პირიც. გუშინ ეპიდემიოლოგებიც იყვნენ, ხალბატონი ხართუნა ბრძანდებოდა, ხალბატონი ლია, ყველაფერი ძალიან ნორმალურად და ცივილურად ჩატარდა. მოვილაპარაკეთ, რომ ჩვენ ვართ თვით იზოლაციაში, ალბათ იქ დგას ხო პატრული. არსად არ გავდივართ, ახლა ველოდებით კიდე რაღაც გადაწყვეტილებას ელემენტალურად კურიერი ან ვინმე, რომელიც საყოფაცხოვრებო დახმარებას გაგვიწევს, რომ ჩვენ არ დავარღვიოთ ჩვენი პირობა, არ მოგვიწიოს ნაგვის გასატანად გასვლა, მიუხედავად იმისა, რომ მოგვცეს უფლება, რომ დღესში ერთმანეთთან შეთანხმებით, რომ ქუჩაში ერთმანეთს არ შევხვდეთ, გავიტანოთ ნაგავი ეგეთ ქუჩის მოპირდაპირე მხარეს და შემოვიდეთ სახლში. კორონავირუსის 11 ახალი შემთხვევიდან 3 მარნეულის კლასტერს უკავშირდება. COVID-19 სოფელ მარეთთან მდებარე ეკომიგრანტების დასახლებაში მცხოვრები ერთი ოჯახის 3 წევრს დაუდასტურდა. ადგილობრივები ფიქრობენ, რომ ინფიცირების წყარო სადახლოს გამშვები პუნქტია, სადაც ოჯახის ერთ-ერთი წევრი მუშაობდა. შემოწმება ამ ოჯახში სწორედ მას შემდეგ ჩატარდა, რაც COVID-19 სადახლოს გამშვებ პუნქტზე დადასტურდა. ხალხს ვირუსის გავრცელების ეშინია და ისინი ტესტირებას ითხოვენ. დაიღეს ტესტები, მოვიდნენ საღამოს, გადაიყვანეს ესენი. რამდენადაც ცნობილია, სადახლოს გამიდან არის შემოსული კასტერი არის ბოლნისიდან ზუსტად არის. ხო, საბაჟოზე მუშაობს, ის პიროვნება თავისი ქმარი პოლიციაში მუშაობს, შვილიც მუშაობს სოკარზე თუ სად არ ვიცი ზუსტად. ხო და ასე ჯანდაცვის სამინისტრო რომ განაცხადა, რომ ასე უნდა იყოთო დისტანციურადო ყველაფერს ვასრულებთ, არც მისვლა იყო, არც მოსვლა იყო, დაფიქსირდა უცბად, მოვიდნენ, აიყვანეს, დაუდასტურდა და ვართ ასეთ მდგომარეობაში. ერთი კვირის უკან ალბათ ეზოში. ნახეთ ხო? კი. ან თავისუფლად კონტაქტობდნენ ხო? არაფერი არც სიცხე ავათ არ იყვენდა, რა ვიცი. უცებ მოხდა რომ რა? უცებ. ერთი პოლიციას მუშაობ, მეორე ტამოჟნიად მუშაობ, დამლაგებად. ეზოში თავისუფლად დადიოდნენ ხო ესენი? კი. ვირუსთან ბრძოლის და კიდევ უფრო მასშტაბური ეპიდემიის თავიდან აცილების ერთადერთი გზა სამოქალაქო პასუხისმგებლობაა. რეკომენდაციების დაცვისკენ მოგვიწოდებენ ქვეყნის მთავარი ინფექციონისტები. ამ თემაზე განცხადებები მთავრობის ადმინისტრაციაში და კოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგაც გაკეთდა. აფეთქება ჰქონდა საბურთალოს კლასტერში, რომელიც უკავშირდება ერთ-ერთი სამანტყოფოს სამედიცინო პერსონალი, რომლისგანაც გავრცელდა ამ დასახლებაში ეს ინფექცია და დღევანდელი რიცხვით 23 ადამიანია ამ კლასტერში ინფიცირებული, გამოვიკვლიეთ ჩვენ უკვე 103 კონტაქტი, 42 გადაყვანილია კონტაქტში, უკაცრავად კარანტინში და დანარჩენი ასევე არიან ეგრეთ წოდებულ შიდა კარანტინში. ბოლო 2 წლის განმავლობაში ჩვენ ქვეყანაში გაგვიჩნდა 2 ახალი კლასტერი, ერთი თბილისში და ერთი მარნეულში, სოფელ მერეთში. ჩვენ ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენი ამოცანა არის კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ. ეს არის ეფექტური კონტროლი ვირუსის გავრცელების, როგორც დროში, სისწრაფე, ასევე გეოგრაფიულად სივრცეში. მაგრამ აქ თითოეულ ჩვენგანის პასუხისგებლობა არის ელემენტარული წესების დაცვა. ჩვენი მოქალაქეებისგან ჩვენ რა თქმა უნდა მოვითხოვთ, რომ იყოს მკაცრად დაცული ყველა ის ღონისძიება და მოთხოვნა, რომელიც უკვე ჩვენი ცხოვრების გარკვეულ კულტურად და წესად იქცა, განვაგრძოთ და ინტენსიურად მოვიხმაროთ ნიღბები, ისეთ საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში, სადაც ეს არის მოწოდებული, ვინაიდან მხოლოდ მსგავსი ქცევა და მქცევის ნორმა არის იმის გარანტი, რომ ჩვენთან არ მოხდეს ინფექციის ძალიან მაღალი გავრცელება.
სავაჭრო და საკვებ ობიექტებში შეზღუდვების მოხსნის მიუხედავად ძალაში რჩება გარკვეული რეგულაციები მაღაზიებისა და რესტორნების მომხმარებლებსაც და თანამშრომლებსაც მკაცრი წესების დაცვა მოუწევთ. ღია სივრცის კვების ობიექტებში დაცული უნდა იყოს რამდენიმე პირობა. დაუშვებელია ერთ მაგიდასთან 6 ადამიანზე მეტის განთავსება გამონაკლისის სახით. დამატებით მაგიდასთან 12 წლამდე მოზარდი შეიძლება დაჯდეს. მაგიდებს შორის მანძილი კი 2 მეტრზე ნაკლები არ უნდა იყოს. ბარებსა და რესტორნებში უნდა იყოს ერთჯერადი მენიუები და სტუმრებმა ვიზიტი წინასწარ უნდა დაჯავშნონ. დახურულ შენობებში შესულმა ადამიანებმა უნდა გაიარონ დეზო ბარიერი. მიუხედავად იმისა, რომ ტურისტი არ ყავს, რაც ნაკლები ტურისტი არის ბავშვთა დაცვის დღე და ბევრ ქართული სტუმარს ველოდებით დღეს. და სადღაც ერთ საშუალო მზად ვიქნებით, რომ მივიღოთ ყველა სტუმარი. ჩვენთან მოსულ სტუმარს ევალება ძალიან პრიმიტიული, უნდა დაიცვას დისტანცია, დაიცვას სისუფთავე და დანარჩენ მითითებებს და რეკომენდაციებს უკვე ჩვენ მისცემთ. 20 მარტის შემდეგ დაკეტილი იყო გალერეა თბილისში მაღაზიები. დღეს გაიხსნა ყველა მაღაზია და ასევე კვების რამდენიმე ობიექტი, რომლებსაც აქვს ღია სივრცე. ყველა მომხმარებლისთვის სავალდებულო იქნება პირბადის გამოყენება და მათ არ უნდა მოიხსნեն შენობაში ყოფნის დროს პირბადე. მათ უნდა გაიარონ დეზობარიერი, შეიმოწმონ ტემპერატურა და დაიმუშაონ ხელების სადეზინფექციო ხსნარით. დღეს ხსნა ის პოინტი სრულად გარდა კინოთეატრებისა და ბავშვთა გასართობი ცენტრისა და ბოულინგ კლუბისა მოსული მომხმარებელი აუცილებელია თან იქონიოს ნიღაბი, რადგან ყველა დახურულ სივრცეში ადამიანები ნიღბის გარეშე არ დაიშვებიან. დანარჩენი პრინციპში პროცედურები, რომელსაც ადამიანს მოუწევს პროცედურების გავლა, თითქმის იგივეა, რასაც ვთქვათ სხვა ტიპის მაღაზიებში ვაკეთებდით ამ პერიოდის განმავლობაში. ავტოსაგზაო შემთხვევა იუსტიციის სახლთან დაშავებულია გლოვოს კურიერი, რომელიც კედელს შეეჯახა, ის მრავლობითი მოტეხილობებით საავადმყოფოში გადაიყვანეს. პოლიტპატიმარ გიორგი რურუას საქმეზე ბრალდების მხარის 3 მოწმე დაიკითხა. სასამართლოს ჩვენება მისცა ექსპერტ კრიმინალისტმა, რომელმაც განმარტა, რა შემთხვევაში შეიძლება ტანსაცმელზე იარაღის კვალი აღმოჩნდეს. გამოიკითხა გამომძიებელი ზურაბ ბერუაშვილის, რომელიც რურუას საქმეს აწარმოებდა. დღეს მოსამართლეს დაცვის მხარემ 2 შუამდგომლობით მიმართა, თუმცა არც ერთი არ დააკმაყოფილა. უფლებადამცველები სატელეფონო ანძებიდან ინფორმაციას გამოთხოვას ითხოვდნენ, თუმცა შუამდგომლობა არ დაკმაყოფილდა. ამის შემდეგ ადვოკატებმა უკვე მოსამართლის აცილება მოითხოვეს, რაზეც ასევე უარი მიიღეს. სხდომას თავად ბრალდებულიც ესწრებოდა, რომელმაც სასამართლოს დღეს სიტყვით კიდევ მიმართა. გამომძიებელი, რომელმაც უშუალოდ ვითომ გაჩხრიკა გიორგი რურუა, შეადგინა ჩხრიკის ოქმი, განუმარტა უფლებები, დააკავა და ასე შემდეგ, არ ყოფილა საერთოდ შემთხვევის ადგილზე და ამის დასადასტურებლად ჩვენ მოსამართლეს ვთხოვეთ, რომ მოეცა ნებართვა მაქტიკომიდან და ჯეოსელიდან გამოგვეთხოვა ანძების მონაცემები, ანუ დაგვედგინა იმ დროს გამომძიებელი სად იმყოფებოდა. იმიტომ რომ თუ ბუნებრივია აღმოჩნდებოდა, რომ ეს ადამიანი ვაკის სასაფლაოს მიმდებარე ტერიტორიაზე საერთოდ არ ყოფილა, ეს იქნებოდა ცალსახად დადასტურება, რომ საქმე არის თავიდან ბოლომდე გაყალბებული და სასამართლომ ყოველგვარი არგუმენტაციის გარეშე ჩვენი მოთხოვნა არ დააკმაყოფილა, რაც იმას ნიშნავს, რომ რეალურად ნამდვილად არ ყოფილა და უბრალოდ ეხლა უკვე მოსამართლეც დანაშაულის დაფარვაში ჩაერთო ამ პროცესში იღებს მონაწილეობას და ამით არის
დაკავებული ბატონი ვალერიან ბუგიანიშვილი და არა საქმის განხილვით. ასევე მნიშვნელოვანია რომ დაიკითხა ექსპერტი, რომელმაც ჩაატარა კვლევა გიორგი რუას ტანსაცმელზე მეტალიზაციასთან დაკავშირებით და მან ცალსახად დაადასტურა რომ როდესაც იარაღს აქვს მჭიდრო შეხება ტანსაცმელთან, მასზე ტანსაცმელზე გადადის მეტალის კვალი. ასევე ცალსახად დაადასტურა რომ როდესაც ადამიანს შარვალში უდევს ცეცხლსასროლი იარაღი და ზის ავტომობილში, რაც გამოძიების ვერსიით ასე იყო, ეს ნიშნავს მჭიდრო შეხებას. ანუ მოცემულ სიტუაციაში გიორგი რუას რომ იარაღი ქონოდა, გადავიდოდა მის ტანსაცმელზე მეტალიზაციის კვალი. ათეულობით მილიონი ლარი, რომელიც კონტროლის გარეშე იხარჯება, დასკვნას ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა აქვეყნებს, ირკვევა, რომ სოფლის მხარდაჭერის პროგრამა მეორე წელია ტენდერების გარეშე სავარაუდო კორუფციული გარიგებებით იფლანგება. ქვეყნის 54 მუნიციპალიტეტში ყოველწლიურად რამდენიმე ათასი კონტრაქტი ფორმდება. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ყოველწლიური ბიუჯეტი 40 მილიონი ლარია. ორგანიზაციაში მიიჩნევენ, რომ ფულის ხარჯვის ასეთი ფორმით ქვეყანაში ახალი და მავნე პრაქტიკა მკვიდრდება. 52 მუნიციპალიტეტს ეძლევა საშუალება, რომ 40 მილიონი გამარტივებული წესით დახარჯონ და ამის უფლება რომ მისცეს მათ შესყიდვების სააგენტოსგან, ეს ვფიქრობ, რომ არის პრობლემა და კანონის შესაბამისი ეს გადაწყვეტილება არ არის. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს შეიცავს ძალიან მნიშვნელოვან კორუფციულ რისკებს. დღეს უკვე ფაქტიურად ხელისუფლება აძლევთ მათ საშუალებას, რომ 40 მილიონი დახარჯონ ტენდერის გარეშე, რაც არის პრობლემა და რა თქმა უნდა ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ისინი უბრალოდ არ ზრუნავენ იმაზე, რომ სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამჭვირვალედ დაიხარჯოს გარკვეული თანხები. აჭარის ტელევიზიის დირექტორის გადადგომის მოთხოვნით პროტესტი ბათუმში ისევ გრძელდება. აქტივისტებმა ტელევიზიის ბორდის მიმართ უნდობლობის გამოცხადების მოთხოვნითაც მიმართეს აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატებს. მოძრაობის წევრების თქმით, მას შემდეგ, რაც გოგა კოხრეიძე აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორად აირჩიეს, ტელევიზიაში სიტყვის თავისუფლება შეიზღუდა. უკვე მეოთხე დღეა ტელევიზიასთან კარავია გაშლილი და მოძრაობის ერთი წევრი შიმშილობს. დღეს ინციდენტიც მოხდა, ერთმანეთს აქციის მონაწილეები და ტელევიზიის თანამშრომლები დაუპირისპირდნენ. პარაკოს გაესაუბროს ითხოვს ბორდის წევრების მოსვლას და გაერკვეს სიტუაციაში. კაც აქვს რაღაც პროტესტი, ხო, ადამიანური ის არის, ელემენტარულს გეტყვი, საფირფარეშოში არ უშვებენ ადამიანს, საზოგადოებრივი ტელევიზია ქვია, ხალხის ტელევიზია ქვია. 4 დღე ადამიანი შიმშილობს. არც ჩვენთა საბჭოს ნებისმიერი წევრი არავინ არ მოსულა, არ მოუკითხია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. არც თვითონ ბატონი კოხრეიძე არ მოსულა, არ მოუკითხია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. ის კი არა, მეტიც საფირფარეშოში შესვლას უგზალავენ ადამიანს, რომელიც პირდაპირ ვალდებულება ადამიანური ფაქტორიც არის. აქედან გამომდინარე, გადავდივართ ისეთ აქციებზე, რომელიც მასთვის იქნება შემაფერხებელი. ჩვენ არ ვაფერხებ ტელევიზიის მაუწყებლის მუშაობას, არ ვახერხებ თანამშრომლების შესვლას. მე მუშაობ, ვაგრძელებ მუშაობას, როგორც ვაგრძელებ. გადაწყვეტილებები სწორია თქვენ. დიახ. ანუ სწორად მოხდა დიახ, ყველაფერი სწორად მოხდა. შეგიძლიათ ბატონო გიორგი. გასაუბროთ, არავინ არ ითხოვს ჩემთან საუბარს. როგორ? არავინ არ ითხოვს ჩემთან საუბარს. ჩემთან საუბარს არავინ არ ითხოვს. ბატონო გიორგი 4 დღეა შიმშილობს ეს ადამიანები, არ დაგაინტერესებთ ტელევიზიის წინ რა ხდება და რა მოთხოვნაა. და მე რა ერთხელაც არ მოსულხარ თქვენ. თქვენ არ ახართ ამ ტელევიზიის დირექტორი. დამერწმუნდეთ. და ეს ძალიან მალე დასრულდება. თქვენ არ იქნებით ამ ტელევიზიის დირექტორი. მელი ადამიანები. აი მოშიმშილებს, ერთი ადამიანი შიმშილობს აბსოლუტურად წყნარად, მშვიდად. არჩევნები მოდის მეგობრებო და არჩევნების წინ ადამიანებს ჭირდებათ პიარი. საკუთარი თავის და პარტიების. საპროტესტო აქცია გაიმართა ლაგოდეხშიც. მოსახლეობამ საქართველო-აზერბაიჯანის დამაკავშირებელი მთავარი მაგისტრალის გადაკეტეს. ადგილობრივები აპროტესტებენ გადაწყვეტილებას, რომელიც წყლის საფასურის სულადობის ნაცვლად მრიცხველის ჩვენებით გადახდას გულისხმობს. იმის გამო, რომ ადგილობრივებს სარწყავი წყალი არ მიეწოდებათ, სარწყავადად სასმელი წყლის გამოყენება უწევთ. აქციის მონაწილეების ვარაუდით, ასეთ შემთხვევაში თვეში შესაძლოა 100 ლარის გადახდაც მოუწიოთ. ისინი მრიცხველების გაუქმებას ითხოვენ. ჩემი შვილის არის. მოგონია ჩემია მანქანა ჩემი შვილის არის. ახლა მოიტანა სიარო ისა სამშვენში 9 ლარი დაიწერა. ჩვენ გვაჩვენეთ რომ 120 ლარია უკვე. 120 მოიტანა გვაში მოგაქციეთ ფული თავი და გვემუქრება ჩემია წყალი დაგიკეტავთო. საიდან აქვს მაგას
წყალი. მე ვარო. ალი ჩემიაო. მინდა გაუშვებო, მინდა არ გაუშვებო. მას შეიძლება ბატონო. თავარი პრობლემა არის შუჩიკებს. ვერ იხდის, ხალხი ვერ გადაიხსის. არსად არავინ არ მუშაობს. საიდან უნდა გადაიხადო? გაზის ფული ვერ გადაიხადეს და გაზი გადაჭრეს ზოგ ხალხს. 15 ლარი დავალენება ქონდა, ვერ გადაიხადა კაცმა. გაჭრეს. ეხლა ამ წყალზე საიდან უნდა გადაიხადო? ჩვენ ვმუშაობთ იმაზე და ეს უახლოეს დღეებში გადაწყდება ის რუ რომელიც ამ ქუჩებზე არის გაკეთებული და სამი კალინოკის სამივე ქუჩებზეა გაკეთებული იქ იქნება წყალი იქნება იმ რუში ჩვენ გავუშვებთ ასევე აღვადგენთ საბავშვო ბაღის უკან არსებულ არხს სადაც ადრე წყალი მიედინებოდა ხოლმე და ასეთ ალტერნატივას შევთავაზებთ მოსახლეობას სარწყავად მაგრამ აქ უკვე რაღაც სხვანაირ ფორმას იგებს უფრო რაღაცა საბოტაჟს გავს ეს ყველაფერი რუსეთის პრეზიდენტის პრეს-სპიკერი წუხს საქართველოსა და უკრაინას შორის არსებული ურთიერთობის გამო საქმე ეხება თბილისისა და კიევის ოფიციალური პირების გამარჯვების აღლუმზე მიწვევის საკითხს. სამწუხაროა, რომ ამ ქვეყნებთან დიალოგის დინამიკის პოზიტიური განვითარება ამ დრომდე ვერ ხერხდება. ეს დინამიკა კი სახელმწიფოს მეთაურების მიერ აღებული ვალდებულებების და პასუხისმგებლობის შესრულებაზეა დამოკიდებული, აცხადებს დიმიტრი პესკოვი. მომიტინგეებსა და პოლიციას შორის მომხდარ შეტაკებაზე მთავარს ინფორმაცია ნიუ-იორკში მცხოვრებმა ქართველმა მიაწოდა. მოგვაწოდა Times Square-ზე და მიმდებარე ტერიტორიაზე პოლიციამ 300 ადამიანი დააკავა, დაკავებულთა შორისაა ნიუ-იორკის მერის ქალიშვილიც. შეტაკებები მთელი ღამის განმავლობაში გრძელდებოდა, დარბეულია ათობით მაღაზია. ჩემს უკან კადრში ხედავთ ახლა როგორ იწვის ნაგვისურნა ეს არის ნიუ-იორკის მე-14 ქუჩა Union Square-ი აწოდებში მოდის სახანძრო სამაშველო მანქანა მსგავსი სიტუაცია გვაქვს თითქმის მთელს ქუჩაზე სამწუხაროდ დაიძაბა აქ ვითარება საღამოს 11 საათისკენ უკვე რამდენჯერმე მოხდა შეტაკება პოლიციელებსა და მომიტინგეებს შორის მსგავსი სიტუაცია გვაქვს სხვადასხვა ქუჩებზე, უშუალოდ ახლა ამ პერიმეტრზე ესეთი სიტუაცია. დაახლოებით საღამოს 6 საათისკენ დაიწყო ეს ყველაფერი ნიუ-იორკში. გზადაგზა, რაც მომიტინგეებს ხდებოდა და აბსოლუტურად თითქმის ყველაფერს ეწავდნენ, ანგრევდნენ. გაძარცვეს რამდენიმე მაღაზიაც და გაიტანეს მაღაზიაში არსებული ნივთები. პოლიციელებსა და მომიტინგეებს შორის იმ დროიდან დაიძაბა სიტუაცია, რაც ერთ-ერთმა მომიტინგემ პოლიციელებს დაუშინა მოლოტოვის კოქტეილები. ამის შემდეგ დააპატიმრეს რამდენიმე მომიტინგე პოლიციელებმა და გადაიყვანეს უკვე დეპარტამენტებში. აქციის მონაწილეები იძახიან, რომ ეს არის რასიზმით დაწყებული აქცია და ისინი ვერ შეუგუებიან ამ ფაქტს და არაერთხელ გამოვლენ თუ მათ დასჭირდათ მსგავსი ფაქტის დაგმობა. შეერთებულ შტატებში აიოვაში მომიტინგეებსა და პოლიციას შორის მომხდარ შეტაკებას აქციის ორი მონაწილე ემსხვერპლა. დაშავებულია რამდენიმე სამართალდამცველიც. მიმდინარე პროცესებს მწვავედ აფასებს ნიუ-იორკის შტატის გუბერნატორი ენდრიუ კუომოს თქმით, დონალდ ტრამპი პროტესტის აგრესიულ ფორმაზე საუბრობს და არა იმაზე, რომ პოლიციამ ადამიანი მოკლა. შეერთებულ შტატებში აქციები უკვე რამდენიმე დღეა გრძელდება, რამდენიმე შტატში საგანგებო მდგომარეობაც გამოცხადა. ადამიანების პროტესტის მიზეზი პოლიციის ოფიცრის მიერ 46 წლის მოქალაქის მკვლელობა გახდა. ადამიანებს ჯერ კიდევ ვეუბნებით თუ როგორი კარგები ვართ, როგორ ვიცავთ მათ სიცოცხლეს და როგორი მაღალი სტანდარტები გვაქვს. თუმცა სიმართლე მდგომარეობს იმაში, რომ კანის ფერის გამო ადამიანების დისკრიმინაცია ამ დრომდე გრძელდება. არეულობა გამოსავალი არ არის. საკუთარი სახლის დაცვა და დარბევა შედეგის მომტანი არ არის. ჯორჯ ფლოიდის მკვლელობა გახდა მიზეზი ამ აურზაურის და აგრესიული პროტესტის, რადგან ის არ იყო მოძალადე და დამნაშავე. თუმცა პროტესტის ასეთი აგრესიული ფორმა პრეზიდენტ დონალდ ტრამპს საშუალებას აძლევს ისაუბროს ძარცვაზე და დარბევაზე და არა პოლიციელების მიერ ჩადენილ მკვლელობაზე. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 9-ზე დაბრუნდება. მანამდე გაეცანით ყველა მნიშვნელოვან სიახლეს ჩვენს ვებ გვერდზე mtavari.tv. ნახვამდის.